საღამოშვიდობისა 12 მაისს BMG TV-ზე საქმის კურსის ეთერში ვაჯამებთ ამბებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მე ანა ლაპიაშვილი ვარ და სამუშაო დღეს ბოლოს მნიშვნელოვან საქმიან ამბებზე გიყვებით BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. ამერიკა და ჩინეთი ჟენევაში გამართული შეხვედრის შემდეგ სავაჭრო ომში 90 დღით ტარიფების ომს აჩერებენ. ჟენევაში ჩინეთის ოფიციალურ პირებთან მოლაპარაკების შემდეგ შტატების ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ მხარეები ზომების 90 დღიან დაპაუზებას და ტარიფების 10%-მდე შემცირებაზე შეთანხმდნენ. ენერგეტიკულ ბირჟაზე აქტივობა გაიზარდა. ელექტროენერგიის ფასი შემცირდა. ენერგეტიკული ბირჟის ოპერატიული მონაცემებით 9 მაისის ჩათვლით ბირჟაზე ჯამში 9676 მეგავატი ელექტროენერგია 125 ლარად გაიყიდა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით რიკოთის დარჩენილ 4 კილომეტრიან ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთზე აღმოსავლეთ-დასავლეთის მიმართულებაზე ორზოლიანი გზის მშენებლობა მალე დასრულდება და დასრულებულ ორ ზოლზე დროებით გადაერთვება ორივე მიმართულების სატრანსპორტო მოძრაობა და ძველი გზის რეკონსტრუქცია რეაბილიტაციის სამუშაოები დაიწყება. კრედიტ-ინფოს მონაცემებით საქართველოში საფინანსო სექტორის ვალი თითქმის 2 მილიონ ადამიანს აქვს. მათგან ყოველ მეხუთეს კრედიტზე 30 დღეზე მეტი ვადა-გადაცილება უფიქსირდება. ახალქალაქის სარკინიგზო სადგურის გაზმომარაგებისათვის 15 კილომეტრიან მილსადენს გაიყვანენ. პროექტის ბიუჯეტი 1.3 მილიონ ლარია. ჩინეთ-ამერიკის სავაჭრო ომი 90 დღით ჩერდება. ჟენევაში გამართული შეხვედრის დასრულების შემდეგ შტატების ხაზინის მდივანმა განაცხადა, რომ 100%-დან ტარიფები 10%-მდე შემცირდება და რა იქნება შემდეგ 90 დღეში გადაწყდება. სკოტ ბესენტის თქმით, ორივე ქვეყანამ საკუთარი ეროვნული ინტერესები კარგად წარმოაჩინა. ორივე ქვეყნის ინტერესია დაბალანსებული ვაჭრობა. ამერიკა გააგრძელებს ამისკენ სვლას, ამბობს ის. ჟენევაში გამართული მოლაპარაკებები პირველი პირისპირ შეხვედრა არის მსოფლიოს ორი უდიდესი ეკონომიკის მქონე ქვეყნის წარმომადგენლებს შორის მას შემდეგ, რაც შტატების სახელმა ადმინისტრაციამ სავაჭრო ომი ოფიციალურად დაიწყო და ასეულობით ქვეყნის წინააღმდეგ საიმპორტო გადასახადები დააწესა. ჩინეთის წინააღმდეგ დაწესებულმა ტარიფებმა 100%-ს გადააჭერბა. ამას ჩინეთმა ასევე საპასუხო ზომებით უპასუხა და სატარიფო მარჟამ ჩინეთის შემთხვევაშიც ამერიკის წინააღმდეგ 100%-ს გადააჭერბა. შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის შეთანხმების გავლენის ეფექტებზე დეტალურად გადაცემის შემდეგ ნაწილში კიდევ ვისაუბრებთ და იქამდე საქართველოს კონტექსტში მის გავლენებზე ეროვნული ბანკის ანალიტიკას უნდა გადავხედოთ. ცენტრალური ბანკი ანგარიშში წერს, რომ შტატების სატარიფო პოლიტიკით საქართველოს ყველაზე დიდი პირდაპირი გავლენა შესაძლოა მსუბუქი ავტომობილების ბაზრიდან მიიღოს. სების შეფასებით იმ დაშვებით თუ 25%-იანი ტარიფების სამომხმარებლო ფასებს სრულად გადაეცემა, შტატებიდან საქართველოში ავტომობილების იმპორტი დაახლოებით 10.7%-ით შემცირდება, რაც ქვეყნიდან ამ პროდუქციის რეექსპორტსაც შეამცირებს. ავტოიმპორტიორი კომპანიების ნაწილი აცხადებს, რომ ტრამპის ტარიფებმა საქართველოს ბაზარზე იმპორტირებული მეორადი ავტომობილები უკვე გააწვირა. როგორ აისახება შეერთებული შტატების 25%-იანი ტარიფები დღეისთვის ავტომობილებით ვაჭრობის ბაზარზე და როგორი არის მოლოდინები? ნუცე შუბაშვილის სიუჟეტი ვნახოთ. მართალია ბოლო პერიოდში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ახალი სატარიფო პოლიტიკის ფარგლებში მიღებული რიგი გადაწყვეტილებები უკვე შეცვალა, თუმცა ამ ეტაპზე კვლავ ნარჩუნდება 25%-იანი საიმპორტო ტარიფი, რომელიც შეერთებულ შტატებში შეყვანილ ახალ ავტომობილებსა და ასევე ავტონაწილებზე ვრცელდება. მონეტარული პოლიტიკის ბოლო ანგარიში ეროვნული ბანკის სწორედ შეერთებული შტატების მიერ ავტოინდუსტრიისთვის დაწესებული ტარიფების საქართველოზე შესაძლო გავლენას აანალიზებს. კერძოდ, სების შეფასებით თუ კი 25%-იანი ტარიფები სამომხმარებლო ფასებს სრულად გადაეცემა. შეერთებული შტატებიდან საქართველოში ავტომობილების იმპორტი დაახლოებით 11%-ით შემცირდება. იმპორტის შემცირებას კი შესაძლოა ასევე გავლენა ჰქონდეს საქართველოდან რეექსპორტის მიზნით გაყვანილი ავტომობილების მოცულობაზეც. შესაბამისად დაანონსებული სატარიფო პოლიტიკის აღსრულება ერთი მხრივ მაღალი ფასის გამო იმპორტს შეამცირებს, თუმცა ამავდროულად რეექსპორტიდან მიღებულ დამატებულ ღირებულებაზეც და ეკონომიკურ აქტივობაზეც შესაძლოა ორყოფი და დაისახოს. იმ დაშვებით თუ 25%-იანი ტარიფები სამომხმარებლო ფასებს სრულად გადაეცემა, ხოლო იმპორტის ფასის მიმართ ელასტიურობა 0.79 მიასეც უდრის, ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოში ავტომობილების იმპორტი დაახლოებით 10.7%-ით შემცირდება. იმავდროულად თუ კი
კი დაუშვებთ, რომ ექსპორტის ფასის მიმართ ელასტიურობა 0.45 მიასედია, საქართველოდან ავტომობილების რეექსპორტი 10.8%-ით შემცირდება. ასევე მეორადი და ახალი მანქანების ამოხმარებლო კალათის შემადგენელი ნაწილიცაა და მსოფლიო ბაზარზე ავტომობილების გაძვირების შემთხვევაში მთლიან ინფლაციას ეს ფაქტორი დაახლოებით 0.1%-ული პუნქტით გაზრდის. დამატებითი სცენარით საქართველოს ავტომობილების ბაზრის სტრუქტურული შემადგენლობა შესაძლოა შეიცვალოს და ამერიკის შეერთებული შტატებიდან ავტომობილების იმპორტის სხვა ალტერნატიული წყაროები ჩანაცვლდეს, თუმცა თუ ალტერნატიული წყაროები სრულად ვერ ჩაანაცვლებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან მიწოდებას, ამან შესაძლოა რეგიონში საქართველოდან ავტომობილების ვაჭრობის შემცირება გამოიწვიოს. ამერიკის შეერთებული შტატების სატარიფო პოლიტიკას საქართველოს ავტობაზარზე გავლენა გარკვეულწილად უკვე ჰქონდა და ქვეყანაში შეერთებული შტატებიდან შემოყვანილი მეორადი ავტომობილები გაძვირდა. როგორც იმპორტიორი კომპანიების ნაწილში აცხადებენ, უარყოფითი მოლოდინების გამო თავად ამერიკის აუქციონებზე მეორადი ავტომობილები 4-5%-ით გაძვირდა, რამაც ქართულ ბაზარზე ძირითადად დაბალბიუჯეტიან ავტომობილებზე ფასები დაახლოებით 10-15%-ით გაზარდა. რაც შეეხება ამერიკიდან იმპორტის შემცირების პერსპექტივას, როგორც მაგალითად, კავკასიის ავტოიმპორტში აცხადებენ, ამ მოცულობით ფასების ზრდა იმპორტზე არსებით გავლენას ვერ იქონიებს, თუმცა ფასების ზრდის ტენდენციის გაგრძელების შემთხვევაში შესაძლოა ასეთი სცენარიც ვიხილოთ. ამ ეტაპზე რაც დანამდვილებით ვიცით და შტატების ორმა უმსხვილესმა მეორადი ავტომობილებით მოვაჭრე აუქციონმა, რაც ასე ვთქვათ, მოგვაწოდა, ეს არის დაახლოებით 4.3%-ით არის გაზრდილი მეორადი ავტომობილებზე ფასები. ჩვენ ბაზარს ჰქონდა, ასე ვთქვათ, ერთგვარი რეაქცია მოლოდინებმა იმ სეგმენტებში და იმ კატეგორიებში, სადაც ასე ვთქვათ, დეფიციტური ან მოთხოვნა მიწოდება დაბალანსირებული იყო, იქ გააძვირა ავტომობილის ფასები დაახლოებით 10-15%-ით. ვფიქრობთ, რომ ეს ზრდა ვერ გამოიწვევს იმპორტის შემცირებას, ეს 5% არ არის ის მაჩვენებელი, რამაც შეიძლება ამაზე ზეგავლენა იქონიოს. თუმცა თუ ვთქვათ, ტენდენცია მზარდი იყო და ავტომობილის ფასები მომავალში კიდევ უფრო გაიზარდა, ეს რა თქმა უნდა გავლენას მოახდენს იმპორტის შემცირებას. ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოსთვის ავტომობილების მთავარი იმპორტიორი ქვეყანაა. წელს სამ თვეში ამერიკიდან სულ 352 მილიონი დოლარის ღირებულების ავტომობილები შემოვიდა, რაც მთლიანი იმპორტის თითქმის ნახევარია. ავტოიმპორტიორების ნაწილი აცხადებს, რომ შეერთებული შტატების ტარიფებს საქართველოს ავტობაზარზე იმ მოცულობის გავლენა ვერ ექნება, რომელიც ფასებსა და სავაჭრო ნაკადებზე მკვეთრად აისახოს. სანამ იმპორტირებული მანქანა მომხმარებლამდე მივა და მომხმარებლიდან მოვა აუქციონზე, ეს მანქანა, ამ მანქანას აქვს გასავლელი დრო. არ არის გამორიცხული, რომ ახალი ზუსტად ახალი იმპორტირება 2000 მილი კონდეს გავლილი და ის მანქანა მოხდეს, მაგრამ ეს არ ქმნის აუქციონების სადღაც 15-20%-ამდეა მეტი, 80% არის ის მანქანები, რომლებიც უკვე გაყიდულია, მოხმარებაშია და შესაბამისად ან უკვე ბოდიში დამტროულია და ჩამოწერილია და იყიდება აუქციონს. აი ესეთი მდგომარეობა. ყისიერ ასახვასთან ძალიან დიდ გაძვირებას არ უნდა ელოდებოდნენ. ავტოიმპორტიორთა ასოციაციაში კი ყველაზე მეტ პოტენციურ რისკს რეექსპორტის ნაწილში ხედავენ. ასოციაციაში ამბობენ, რომ მოვლენების ნეგატიური სცენარით განვითარების შემთხვევაში შესაძლოა საქართველოდან ავტომობილების რეექსპორტი შემცირდეს და ქვეყანამ გარკვეულწილად ავტოჰაბის ფუნქცია დაკარგოს. ასოციაციის თავმჯდომარე ამბობს, რომ პროცესების ასეთი განვითარება იმ შემთხვევაშია მოსაოდნელი, თუ კი საქართველოში ამერიკიდან იმპორტირებული ავტომობილები იმდენად გაძვირდება, რომ ქვეყნის ძირითადი სარეექსპორტო ქვეყნების სხვა ბაზრებზე გადაეწყობიან. ამ შემთხვევაში კი საქართველოს როგორც ავტოჰაბის ფუნქცია იკარგება. ნეგატიური სცენარის შემთხვევაში ეს გამოიწვევს ფასების ზრდას და ბუნებრივია თუ საქართველოში გაიზრდება ფასები, რეექსპორტის ფასებიც, რეექსპორტზე გასული ავტომობილების ფასებიც გაიზრდება. ალბათ დაახლოებით ასე 25-30%-ის ასე ვთქვათ ფასის მატების შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ის, რაზეც ეროვნული ბანკი პროგნოზირებს. იგივე ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვის ჩვენ ერთადერთი ალტერნატივა არა ვართ, ეს კარგად უნდა გვესმოდეს. იმიტომ იქ შედის დუბაიდან შედის და ჩინეთი მეზობლად არის და ჩინეთიდან შედის. თუ მნიშვნელოვანი ზრდა იქნება ფასების, ბუნებრივია იქნება ჩინური ავტომობილები იქნება მაშინ ამერიკული ავტომობილების ალტერნატივა იგივე ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვის. და თუ ეს მოხდა ცენტრალური აზიის ქვეყნებში და ნაწილობრივ ალბათ ჩვენთანაც ალტერნატივა თუ დადგა ასე საკითხი, რომ ჩინური იქნება, ჩვენ ბუნებრივია ხაბის ფუნქციას დავკარგავთ.
ჯერჯერობით საქართველოსთვის უმსხვილეს საექსპორტო და შესაბამისად საექსპორტო პროდუქციად ავტომობილები რჩება. წელს ამ თვეში საქართველოდან ექსპორტზე სულ 500 მილიონი დოლარის ღირებულების ავტომობილები გავიდა, რაც თანხობრივად თითქმის 13%-ით გაზრდილი მაჩვენებელი იყო. რამდენად შეიძლება გამართლდეს ეროვნული ბანკის პროგნოზები შეერთებული შტატების სატარიფო პოლიტიკის გავლენაზე საქართველოს ავტობაზართან მიმართებაში? ეს საკმაოდ ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული. გლობალურ ბაზარზე ყავის ფასის მატებამ საქართველოში ყავის იმპორტი მხოლოდ მარტში 56%-ით გააძვირა. ყავის პროდუქტების მწარმოებელი კომპანიების წარმომადგენლები მარაგებს წინასწარ ყიდულობენ, რაც მოთხოვნა მიწოდების ბალანსზე ნეგატიურად აისახება. ადგილობრივი ყავის იმპორტიორებმა ფასებს რამდენჯერმე უკვე გადახედეს და მოლოდინის შემცირების არც უახლოეს მომავალში ჩანს. როგორი არის ვითარება გლობალურ ყავის ბაზარზე და რა ხდება საქართველოში, როგორ აისახება ფასებზე ეს ყველაფერი, ანუკა ჯოხაძე არკვევდა. გლობალურ ბაზარზე ყავა ძვირდება. მაისში ყავის ფასი 8%-ით გაიზარდა და წლიურ ჭრილში ფასის მატებამ 100%-ს მიაღწია. საერთაშორისო ბაზარზე გაზრდილი ფასები საქართველოშიც აისახა და საქსტატის მონაცემებით იანვარ-მარტში წლიურ ჭრილში ყავის იმპორტის 22%-ით კლების მიუხედავად ჯამური ღირებულება მაინც 43.5%-ით გაიზარდა. ფასის შენარჩუნება ყავის მსხვილმა იმპორტიორებმა პირველ ეტაპზე მარაგების ხარჯზე შეძლეს, თუმცა სარეალიზაციო ფასები მაინც გაიზარდა. ბევრმა დისტრიბუტორმა კომპანიამ საკუთარი მარჟის ხარჯზეც კი მოახდინა, ანუ შეამცირეს მარჟა იმისთვის, რომ რაღაც კონკრეტული დიდი მსხვილი კლიენტი არ დაეკარგათ. არ ვიცი, ეს პერიოდი ახალი ზრდა ზოგადად რას მოგვიტანს და რამდენად დრამატული იქნება, იმიტომ რომ ყველა ფიქრობდა, რომ $8.50 ზემოთ უკვე აბსურდია, ხო, წავიდეს, მაგრამ არის პროგნოზები, რომ $11-12 შეიძლება ავიდეს. პროდუქტების ღირებულება დაახლოებით 10-15%-ით გავზარდეთ. და ესეც აი მაქსიმალურად შევინარჩუნეთ ესე ძირითად პროდუქტებზე ისეთი ფასები, რომ ჩვენ ლოიალურ მომხმარებლებთან და ასე შემდეგ შევთავაზოთ როგორც აქამდე მაღალი ხარისხის პროდუქტი და მისაღები ფასები. ყავის ფასების დაკორექტირება მოუწიათ კომპანია იულიუს მაინლიშიც. ავსტრიული ბრენდის ქართულმა წარმომადგენლობამ პროდუქტის ფასს ოქტომბერში და მეორედ აპრილში გადახედა. კომპანიის დირექტორის პროგნოზით გაძვირების ტრენდი გაგრძელდება, რაც ადგილობრივი ბაზრისთვის, განსაკუთრებით კი მცირე ზომის კომპანიებისთვის საფრთხის შემცველია. ბაზარზე ფასები ნელა-ნელა გაიზრდება, თუმცა ბოლო ზღვარი როგორ გაჩერდება არავინ იცის. დიდი კომპანიები, რა თქმა უნდა, ინარჩუნებენ გარკვეული პერიოდი ამ ფასებს, გარკვეული სხვა ხარჯების შემცირების ხარჯზე შეიძლება რაღაც პერიოდის განმავლობაში ბაზარზე გამოჩნდნენ ისეთი პატარა კომპანიები, რომლებიც ვეღარ შეძლებენ ესეთი ტენდენციის გაძლებას. 10-12%-ით არის გაზრდილი, ესეც ყველაზე მინიმალური. ეხლა ბოლო პერიოდში ისე, როდესაც დაიწყო ზრდა, დაახლოებით 35-40%-ით გავზარდეთ ჩვენ ფასები, იმიტომ რომ ფაქტიურად ვერ ვიჭერთ სხვანაირად, იმიტომ რომ თვითონ მომწოდებლისგან ხდება ამ პროდუქციების გაძვირება. გლობალურად ყავის გაძვირების მიზეზებს შორის პროდუქციის მწარმოებელ ტროპიკულ ქვეყნებში მომატებული ბუნებრივი კატაკლიზმები სახელდება. განსაკუთრებით დიდი გამოწვევის წინაშე მსოფლიოს ერთ-ერთი მთავარი მწარმოებელი ბრაზილიაა. კრიზისის ფონზე კომპანიები დიდი რაოდენობის მარაგებს წინასწარ ყიდულობენ, რაც მოთხოვნა მიწოდების ბალანსზე დამატებით წნეხს ზრდის. Უკვე ბოლო ერთი თვის პერიოდს გადავავლეთ თვალს, ნახავთ დაახლოებით +8%-იან ზრდას. ყავის გაძვირებას რეალურად განაპირობებს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი და ეს ფაქტორი არის ბრაზილია, სადაც მოსავალი არის გაუარესებული, რაც თავისი არსით განაპირობა კლიმატური პირობების გაუარესებამ. ვინაიდან ჯერ იყო გვალვა, შემდეგ იყო ნიადაგის გამოსჭრობა და საბოლოო ჯამში ამან მიგვიყვანა მოსავლის გაუარესებამდე. ამას შემდეგ უკვე დაემატა წარმოებლების მხრიდან პანიკური შესყიდვა მარაგებისა, რამაც მიგვიყვანა უკვე სპეკულაციურ ფასამდე, რომელიც როგორც უკვე ვთქვი, 100%-ით არის გაზრდილი ერთ წლიან პერიოდში. სავარაუდოდ, მიწოდების მხარე ჯერჯერობით ვერ გამოსწორდება, ვერც უახლოეს მომავალში, ამიტომაც მოსალოდნელი არის, რომ ფასები წინა წელთან შედარებით ისევ და ისევ მაღალ ნიშნულზე შენარჩუნდება. საქართველოს ყავის ასოციაციის პრეზიდენტის შეფასებით საერთაშორისო ბაზრებზე ყველაზე მეტად ფასი ზრდა არაბიკას ყავაზეა, რომლის ღირებულებაც ბოლო ერთ წელში რეკორდულ მაჩვენებლებამდე გაიზარდა. მიზეზებს შორის კი არასახარბიელო კლიმატური პირობები, მუშახელის სიმცირე და სუეცის არხის გამოწვევების ფონზე გაძვირებული ლოჯისტიკა.
პრობლემა აქვს აფრიკელ ესე რომ ვთქვათ ყავის წარმოებლებს, რომელიც ძალიან აქტიურად ჩაერთნენ ბოლო წლებია ხარისხიანი ყავის ინდუსტრიაში, ტრანსპორტირების, რადგან სუეცის არხის პრობლემებია და ჯერ კიდე გემებს საფრთხეები აქვს. ამიტომ მარშრუტები საკმაოდ დაგრძელებულია, ესეც გავლენას ახდენს, ასევე მუშახელის პრობლემა. ყავის ბიზნესში ეს არის იმ ფერმერების, ასე რომ ვთქვათ, ინტერესის დაკარგვა, რადგანაც ახალი თაობა უკვე მათ არ სურთ, რომ ჩაიბარონ ეს მამამისის, ბაბუამისის შთამომავლობა. მან ყოველთვის ძნელი არის საბოლოო ჯამში შეინარჩუნო იგივე მოცულობით ეს პროდუქტი, რა მოცულობითაც მოიხმარს მთელი სამყარო. საქართველოს ყავის იმპორტი მარტში 56%-ით გაუძვრდა და მოცულობა კი 8.8%-ით შემცირდა. ამავე პერიოდში ყველაზე დიდი მოცულობებით ყავა ინდონეზიიდან 3.8 მილიონი დოლარის ღირებულების 764 ტონა გვაქვს ნაყიდი. ყავის ტოპ იმპორტიორების სიაშია ვიეტნამი, რუსეთი, იტალია და ბრაზილია. ენერგეტიკულ ბირჟაზე აქტივობა გაზრდილია, ელექტროენერგიის ფასი შემცირებული. ენერგეტიკული ბირჟის ოპერატორის მონაცემებით აქტივობა განსაკუთრებით მაისშია მომატებული. 9 მაისის ჩათვლით მაგალითად ბირჟაზე ჯამში 9676 მეგავატი ელექტროენერგია 125 ლარად გაიყიდა. ანუ დაახლოებით 9.6 მილიონ კილოვატ-საათი ელექტროენერგიის შემთხვევაში 1 კილოვატ-საათის ფასი 12.9 თეთრია. ზემეხ ჯერ არ გამოუქვეყნებია საბალანსო ელექტროენერგიის ფასი თვიურ ჭრილში. თუმცა მარტში თითქმის 17 თეთრამდე იყო ელექტროენერგია გაძვირებული. როგორც წლიური სტატისტიკა აჩვენებს, მცირე მოცულობის ვაჭრობის მიუხედავად ბირჟაზე ელექტროენერგია საბალანსო ფასზე იაფიღებს. ენერგეტიკული ბირჟის გარდამავალი მოდელით ამ წლის 1 ივლისამდე მუშაობს. გარდამავალ მოდელში ბირჟაზე ვაჭრობა ხდება საათობრივი პროდუქტებით, ხოლო საბალანსო ელექტროენერგიისათვის საანგარიშო პერიოდი თვე არის. ივლისიდან ვაჭრობა პლატფორმაზე სრულყოფილად უნდა დაიწყოს. ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის ექსპლუატაციაში ახალქალაქის საერთაშორისო სარკინიგზო სადგურის გაზმომარაგება იგეგმება, რისთვისაც კომპანია მარავდა კარწახის რკინიგზა 1.300.000 ლარს დახარჯავს. რკინიგზის სადგურის გაზმომარაგებისათვის ახალი 15 კილომეტრიანი გასადენი უნდა აშენდეს, რისთვისაც ხელშეკრულება SG გაზ კომპანიის თანფორმდება. ახალი გასადენის მშენებლობისთვის თანხა აზერბაიჯანულმა მხარემ უკვე გამოყო. კომპანიის მიერ შესყიდვების სააგენტოში წარდგენილი განმარტებითი ბარათით ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის მშენებლობა დასკვნით ფაზაშია და საერთაშორისო სადგურის გასმომარაგება სტრატეგიულად მნიშვნელოვანი საკითხია, რადგან აღნიშნულის გარეშე შეუძლებელი იქნება სარკინიგზო მაგისტრალის ექსპლუატაცია. ახალქალაქის ვაგზლის შენობა დაპროექტებული არის მსოფლიოში ცნობილი გერმანელი არქიტექტორის იურგენ მეიერის მიერ. ახალქალაქის სადგურმა უნდა უზრუნველყოს როგორც სატვირთო, ასევე სამგზავრო გადაზიდვები. ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის ინფრასტრუქტურის პარამეტრები შეიცვალა. ეკონომიკის სამინისტროს კომპანია შეპს ანაკლის საზღვაო ნავსადგურის მიერ გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში წარდგენილი დოკუმენტაციით ახალი პორტის ტალღმტეხი ნაგებობის სიგრძე და ის 1500 მეტრის ნაცვლად 1370 მეტრი იქნება. ასევე შეიცვლება და მცირედით ჩრდილოეთით წაინაცვლებს პორტის მოსაბრუნებელი ადგილის რადიუსი და 300 მეტრის სიგრძის ნაცვლად 271 მეტრი იქნება. მისასვლელი არხის მოსაბრუნებელი ადგილის და ტალღმტეხის ფართობი პირვანდელი პროექტით 123.5 ჰექტარი უნდა ყოფილიყო. ახლა ის 113.1 ჰექტრამდეა შემცირებული. ანაკლის საზღვაო ნავსადგურის განაცხადის მიხედვით პორტის სხვა ტექნიკური მახასიათებლები და მისი ტვირთგამტარობის მაჩვენებლები უცვლელად შენარჩუნდება. გემების მაქსიმალური ტვირთწარმოება 10.000 ტეუდან 10.600 ტეუმდე უნდა გაიზარდოს. ასევე მოდიფიკაცია შეეხო ფსკერ-დაღრმავებითი სამუშაოების პროცესში წარმოქმნილი ფსკრული მასალის რაოდენობასაც. სანავიგაციო უბანზე 20 მილიონი მეტრ-კუბის ნაცვლად განახლებული ბათიმეტრული კლების მიხედვით ამოსაღები მასალა 7 მილიონ მეტრ-კუბს შეადგენს. ანაკლის პორტში საქართველოს მთავრობა 51%-იანი წილის მფლობელი იქნება. საერთაშორისო ინვესტორი კი 59%-ის მფლობელი. თუმცა პორტის პირველ ეტაპზე 600 მილიონი დოლარის ინვესტირების ვალდებულება პორტის ინვესტორს ექნება. პროექტის ფარგლებში ინვესტიციების განხორციელების ვალდებულება აქვს საქართველოს მთავრობასაც.
გასულ წელს მთავრობამ გააფორმა კონტრაქტი კომპანია ჟანდენულთან, რომელმაც სპორტის საზღვაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა და პორტის არეალის დაღრმავებითი სამუშაოების წარმოება დაიწყო. წელს სახელმწიფო ბიუჯეტით ანაკლის ღრმაწყვოვანი პორტის მშენებლობაზე 150 მილიონი ლარის დახარჯვა დაგეგმილი. მომავალ წელს სახელმწიფო ინვესტიციები 180 მილიონი ლარი უნდა იყოს. ამ დრომდე უცნობია, ვინ იქნება ანაკლის სპორტის მთავარი ინვესტორი, რადგან საერთაშორისო კონკურსში CCCC-ის უპირატეს მონაწილე დასახელებიდან, ანუ 2024 წლის 29 მაისიდან თითქმის 1 წელია გასული და მხარეები ამ დრომდე მოლაპარაკების პროცესში არიან. სავარაუდოდ მოლაპარაკების საგანი შეიძლება მთავრობის მიერ ინვესტორისათვის კომერციული რისკის დაზღვევის საკითხი იყოს. რაზეც წინასწარ განცხადება გაკეთდა, რომ მთავრობა პროექტზე კომერციული გარანტიების გაცემას არ გეგმავდა. წელს ასევე ცნობილი გახდა, რომ მთავრობას მოლაპარაკებები აქვს კიდევ სხვა კომპანიებთანაც, რომელიც შესაძლოა CCCC-ის კონსორციუმს შეემატოს. თავად ამ პროექტთან დაკავშირებით კომპანიის მხრიდან კომენტარები არ გაკეთებულა. მთავრობის ინიციატივით დიპლომატიურ სამსახურში დაგეგმილ ცვლილებებს 13 მაისს პარლამენტის კომიტეტებში განიხილავენ. სავარაუდოდ ხვალვე კანონის პროექტი პლენარულ სხდომაზე პირველი მოსმენით გავა. ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე გიორგი შინჯიკაშვილი თანამდებობიდან გადადგა. ამასთან დაკავშირებით მან Facebook-ის საკუთარ გვერდზე დაწერა და აღნიშნა, რომ თანამდებობიდან საკუთარი გადაწყვეტილებით წავიდა. რიკოძე ფერდის გამაგრების 62 მილიონ ლარიანი პროექტი ვადაგადაცილებით მიმდინარეობს. ჩქაროსნული მაგისტრალის 159 კილომეტრზე მდებარე ფერდის გამაგრებისათვის კონტრაქტი ქართულ კომპანია ცეკურთან 2024 წლის იანვარში გაფორმდა. შესყიდვის მიხედვით სამუშაოები 2024 წლის ივნისში უნდა დასრულებულიყო. თუმცა შესყიდვების სააგენტოს მონაცემებით პროექტის დასრულება არაერთხელ გადავადდა. პირველ კვარტალში საქართველოს 6 მილიონ 300 დოლარის 4125 ტონა ცოცხალი ღორები იყიდა, რა თანხაშიც და მოცულობაშიც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით დაახლოებით 1%-იანი ზრდა არის. გასული წლის მსგავსად წელსაც ერთადერთი იმპორტიორი რუსეთია. კონკურენციის სააგენტოს ინფორმაციით, საქართველოს კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ფარმაციის სექტორში და ქვეყანაში განხორციელებული რეფორმები მსოფლიო ბანკის და კონკურენციის საერთაშორისო ქსელის მიერ საუკეთესოდ დასახელდა. მთავრობის ინიციატივით დიპლომატიურ სამსახურში დაგეგმილ ცვლილებებს 13 მაისს პარლამენტის კომიტეტებში განიხილავენ. საგარეო საქმეთა სამინისტროში მომზადებული დიპლომატიური სამსახურის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტით დიპლომატიური სამსახურის ფასეულობებსა და პრინციპებს ისეთი ნორმები ემატება, რომელთა დაცვაც დიპლომატიური სამსახურის პრინციპების, საჯარო ინტერესების, ეთიკის და ქცევის ზოგადი წესების უზრუნველსაყოფად დიპლომატიურ სამსახურში დასაქმებული პირებისათვის აუცილებელი იქნება. ამასთან IPN წერს, რომ დიპლომატიურ წარმომადგენლობებსა და საკონსულო დაწესებულებებში როტაციის წესით სამუშაო მივლინების ვადაზე ადრე შეწყვეტის საფუძვლებს ახალი ნორმა ემატება. კანონის პროექტის თანახმად და ამ ნორმის გათვალისწინებით მივლინებული პირის მიერ მინისტრის ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტი დამტკიცებული ეთიკისა და ქცევის ზოგადი წესების ისეთი დარღვევა, რომელმაც შესაძლოა ქვეყნის ინტერესების და იმიჯის შელახვა ან ისეთი ქმედებების ჩადენა გამოიწვიოს, რომელიც საქართველოს პარლამენტის მიერ განსაზღვრულ საგარეო პოლიტიკის ძირითად მიმართულებებს და სამინისტროს ინტერესს ეწინააღმდეგება, პირის ვადამდე გამოწვევის საფუძველი იქნება. პირები, რომლებიც გრძელვადიანი სამუშაო მივლინებიდან ეთიკის და ქცევის ზოგადი წესების დარღვევის საფუძველზე იქნებიან გაწვეული, დიპლომატიური სამსახურის რეზერვში ჩასარიცხ პირთა წრეს დაემატებიან. კანონში დაგეგმილი ცვლილებებით სიახლეა ისიც, რომ დიპლომატიურ სამსახურში დასაქმებული დიპლომატიური თანამდებობის პირები, გარდა სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებისა და დიპლომატიური სამსახურის გავლის წესით განსაზღვრული თანამდებობის პირებისა და ადმინისტრაციული პერსონალი სხვა საჯარო მოხელეთა მსგავსად დაექვემდებარებიან წელიწადში არანაკლებ 2 ჯერ შეფასებას, ნაცვლად კანონის ჯერ კიდევ მოქმედი რედაქციით გათვალისწინებული წელიწადში ერთხელ შეფასებისა. ამავე კანონის პროექტით გათვალისწინებული არის დიპლომატიური წარმომადგენლობის ხელმძღვანელის, დიპლომატიური თანამდებობის პირის და ადმინისტრაციული პერსონალისათვის როტაციის ვადის გაგრძელების შესაძლებლობის გაზრდა 1 წლამდე ვადით, ნაცვლად 6 თვისა.
რიკოძე ფერდის გამაგრების 62 მილიონ ლარიანი პროექტი ვადაგადაცილებით მიმდინარეობს ჩქაროსნული მაგისტრალის 159 კილომეტრზე მდებარე ფერდის გამაგრებისთვის. კონტრაქტი ქართულ კომპანია ცეკურთან 2024 წლის იანვარშია გაფორმებული. შესყიდვის მიხედვით სამუშაოები 2024 წლის ივნისში უნდა დასრულებულიყო, თუმცა შესყიდვების სააგენტოს მონაცემებით პროექტის დასრულება არაერთხელ გადავადდა. ბოლო მონაცემებით ის 2025 წლის მარტში უნდა დასრულებულიყო, თუმცა საგადასახადო მონაცემების მიხედვით მაისის მდგომარეობით გადახდილი არის 54 მილიონ 700.000 ლარი, რაც პროექტის ბიუჯეტის 88%-ია. მეწყრული ფერდის სტაბილიზაცია ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც ჩუმათელეთი ხევის 11,7 კილომეტრიანი გზის მშენებლობა ჯერ დასრულებული არ არის. პროექტზე 330 მილიონი ლარის ღირებულების სამშენებლო ხელშეკრულება 2019 წლის აგვისტოშია გაფორმებული. კონტრაქტის მიხედვით მშენებლობა 3 წლის ვადაში, ანუ 2022 წლის აგვისტოში უნდა დასრულებულიყო. მისი 4 კილომეტრიანი მონაკვეთი ამ დრომდე არ არის დამთავრებული. ერთ-ერთი მიზეზი 2023 წლის 30 მარტს გზის 159 კილომეტრზე არსებულ ფერდზე მეწყრული პროცესების გააქტიურება. ამის გამო თვეების განმავლობაში საავტომობილო მოძრაობაზე შეზღუდვები მოქმედებდა, ხოლო ფერდის გამაგრებისათვის ტენდერი გამოცხადდა, რომლის ფარგლებშიც ხელშეკრულება 2024 წლის იანვარში გაფორმდა. ჩქაროსნული მაგისტრალის ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთი ნაწილობრივ რიკოთის გზის ძველ მონაკვეთს ემთხვევა. რიკოთის ძველი გვირაბის მიმდებარედ არსებულ 4 კილომეტრიან მონაკვეთზეა საუბარი და გზის ამ მონაკვეთის პარალელურად ორი ახალი ორზოლიანი გზა არის აშენებული, რომლის მშენებლობაც ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით უახლოეს მომავალში უნდა დასრულდეს, თუმცა კონკრეტული ვადები ამ მხრივ არ არის დაზუსტებული. შეეხება ინფრასტრუქტურის სამინისტროს ბოლო განახლებულ მონაცემებს რიკოთის დარჩენილ 4 კილომეტრიანი ჩუმათელეთი ხევის მონაკვეთზე აღმოსავლეთ-დასავლეთის მიმართულებაზე ორზოლიანი გზის მშენებლობა მათი ინფორმაციით მალე დასრულდება, კონკრეტული თარიღი მითითებული არ არის და უწყებაში განმარტავენ, რომ დასრულებულ ორ ზოლზე დროებით გადაერთვება ორივე მიმართულების სატრანსპორტო მოძრაობა და ძველი გზის რეკონსტრუქცია რეაბილიტაციის სამუშაოები დაიწყება, სადაც სამზოლიანი გზა და 5 ახალი ხიდი უნდა მოეწყოს. ძველი გზის რეკონსტრუქცია რეაბილიტაციის სამუშაოების დასრულების შემდეგ კი რიკოთის 52 კილომეტრიანი მაგისტრალური გზა სრულად იქნება გახსნილი ავტოტრანსპორტისათვის. რიკოთის მაგისტრალური გზის მშენებლობის პროექტის ფარგლებში სულ 52 კილომეტრიანი 4-ზოლიანი მაგისტრალური გზა შენდება 51 გვირაბით და 97 ხიდით. ამ დროისთვის ტრანსპორტი ისარგებლებს ახალი 4-ზოლიანი გზის 48 კილომეტრით, 49 გვირაბით და 88 ხიდით. ეს სამინისტროს ბოლო განახლებული ინფორმაცია, თუმცა შეგახსენებთ, რომ კონკრეტული თარიღები ამ შემთხვევაში მითითებული არ არის. პირველ კვარტალში საქართველოს 6 მილიონ 300.000 დოლარის 4125 ტონა ცოცხალი ღორი იყიდა და თანხაშიც და მოცულობაშიც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 1%-იან მატებას ნიშნავს. 2024 წლის მსგავსად წელსაც ერთადერთი იმპორტიორი ცოცხალი ღორების რუსეთია. სხვადასხვა წლებში ცოცხალი ღორის იმპორტის მცირე მოცულობა ბელარუსიდან, უკრაინიდან და ბულგარეთიდან, ასევე დანიიდან ხდებოდა. წელს საქართველოს ცოცხალი ღორები მხოლოდ რუსეთში შეიძინა. 2024 წელს საქართველოში ცოცხალი ღორების იმპორტი გაზრდილია და ჯამში 21,842 ტონა საქონლის შესაძენად ქვეყნიდან 33 მილიონ 206.000 დოლარი გავიდა. ოფიციალური სტატისტიკით იმპორტი წლიურად 18.9%-ით არის გაზრდილი და რეკორდულ მაჩვენებელზეა. 2019 წელს ცოცხალი ღორის მთავარი იმპორტიორი ქვეყანა უკრაინა იყო, სადაც 1,900.000 დოლარის 1102 ტონა ღორი ვიყიდეთ. 2018 წელს ბულგარეთი, აქ 2,600,000 დოლარი ჰქონდა დახარჯული 1569 ტონა ცოცხალი ღორისთვის. საერთო სამუშაო სივრცეებზე მოთხოვნა შემცირებულია და როგორც ტერმინალის დირექტორმა ჯინო დოლინმა გადაცემა უძრავი ქონების პროსპექტში სტუმრობისას განაცხადა, კლება როგორც საერთაშორისო კომპანიებში მომუშავე თანამშრომლების, ისე ადგილობრივების მხრიდან. შედეგად ტერმინალი ამ ეტაპზე გაფართოებას არ გეგმავს, ფილიალების ნაწილში მენეჯმენტ სერვისს ავითარებენ და კომპანიაში განმარტავენ, რომ მოდელი შეცვალეს და გადაწყდა, რომ სამ ფილიალში ფართები ერთ კომპანიას გადაეცემა და მენეჯმენტი გაუწევს სერვისს. დანარჩენ 4-ში საერთო სამუშაო სივრცე იქნება კომუნაზე მორგებული გარემოთი.
გაუარესდა ადგილობრივი მომხმარებლის კუთხით მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე საერთაშორისო კომპანიები რამოდენიმე გავიდა, არასამთავრობოები და ადგილობრივი კომპანიები და სტარტაპერები მაქსიმალურად ცდილობენ შეამცირონ ხარჯები ჩვენთაგანიც ასე აკეთებთ და შესაბამისად კომპანიებიც. ამიტომ სიტუაცია არ არის სახარბიელო დღესდღეობით. ჩვენ ცოტა მოდელით შევცვალეთ, მაგალითად 7 ფილიალიდან რამოდენიმე გადავწყვიტეთ, რომ იყოს მენეჯმენტ სერვისი, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად 3 ფილიალში ერთ კომპანიას გადაეცემა და მენეჯმენტ სერვისს გავუწევთ და დანარჩენ 4-ში იქნება კოუორკინგი, სადაც ფრილანსერები, სხვადასხვა კომპანიების სტარტაპერები და უფრო კომუნაზე არსებული ჩვენ ამის ფუფუნება გვაქვს, რადგან 7 ფილიალი გვაქვს და ეს აპრობირებული მეთოდი არის. ახალციხეში, ბორჯომსა და ხულოში ინტერნეტის გაყვანისათვის 25 მილიონ ლარიანი ტენდერი გამოცხადდა. ტენდერი OpenNet-მა გამოაცხადა, რომელიც მთავრობის დაქვემდებარებაში არსებული ორგანიზაცია და რეგიონებში ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტის შეყვანისათვის შეიქმნა. ტენდერის მიხედვით გეგმაში არის ახალციხის, ბორჯომის და ხულოს რაიონის სოფლების ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტის დაქცევის სამუშაოები. პროექტი მსოფლიო ბანკის მიერ გამოყოფილი საკრედიტო რესურსით ფინანსდება და ის პროექტ ლოგინ ჯორჯიის შემადგენელი ნაწილია. ტენდერის ფარგლებში კომპანიებს მონაწილეობის მიღება 25 ივნისამდე შეუძლიათ. 2025 წლის განმავლობაში OpenNet-ის უმსხვილეს შესყიდვას წარმოადგენს. სწორედ ეს განაცხადი მცირე და საშუალო ოპერატორების ასოციაციის ხელმძღვანელი შეფასებით კი წინა მენეჯმენტის პირობებში 5 წელი ფაქტობრივად დაიკარგა, თუმცა არსებული გუნდის მუშაობით ის კმაყოფილია და უახლოეს მომავალში თბილისი-ქუთაისის დამაკავშირებელი ქსელის შეერთებას ელოდება, რამაც რეგიონებში ინტერნეტის ხარისხი მნიშვნელოვნად უნდა გააუმჯობესოს. პირველი ნაწილი, მოდი ვთქვათ, დასავლეთ საქართველოს გაერთიანების შეერთების დასრულებული და წარმატებით. მეორე ნაწილი ეს მაღალმთიანის ნაწილი, მაღალმთიანური რეგიონების ნაწილი, როგორც არის აჭარა და თბილისის შეერთება და მესამე ნაწილი კი არის შიდა ქართლის, ქვემო ქართლის და კახეთის რამდენიმე მიმართულების და დასწრის. შევიდა ვთქვათ, რომ პროექტი თითქმის დასრულებულია მას შემდგომ, რაც უკვე თბილისთან მოხდება შეერთება. იმიტომ რომ ძირითადი ნაწილი დაახლოებით ჩვენი მონაცემებით 70% უკვე სწორედ აი ამ ნაწილზე იყო დამყარებული. ფასებს რაც შეეხება რეგიონების საყოველთაო ინტერნეტიზაციის ფარგლებში ქსელის სარგებლობისათვის შეთავაზებული კონკურენტული ფასები და გაკოსოს ონლაინის მიერ საბითუმო ინტერნეტზე ფასების შემცირების მიუხედავად მცირე და საშუალო ტელეკომ ოპერატორები ფიზიკური პირის მომხმარებლებისათვის ინტერნეტის გაიაფებას არ ელოდებიან. მცირე და საშუალო ოპერატორების ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშის ჩარევით საცალო ბაზარზე ფასები იმდენად დაბალი არის, რომ კომპანიებს განვითარების საშუალება არ აქვთ. თურე აღნიშნავს, რომ ყველა ოპერატორი ცდილობს შეინარჩუნოს არსებული საფასო სეგმენტი, აი იურიდიულ პირებს რაც შეეხება ამ შემთხვევაში მისივე განმარტებით ასოციაციის ხელმძღვანელი თვლის, რომ კითხვები ლეგიტიმურად არსებობს და ვითარებას ბაზარზე კონკურენციის გაზრდა შეცვლის. ვავდარდეთ თბილისის და ქუთაისის მაგალითად ფასებს ან ფასებს თბილისსა და ზუგდიდში, ერთ-იგივე დიდი ოპერატორის ხედავთ რადიკალურ სხვაობას რა. სამწუხაროდ ეს სხვაობა იმდენად გააფუჭა ბაზარი, იმდენად დაწია ფასები დაბლა. მეცეს რომ მოსახლეობის შევა მისაღებია, მაგრამ ბაზარს ანადგურებს, იმიტომ რომ არ იძლევა განვითარების საშუალებას, ახალი სერვისების, ახალი კაბელის ჩადების საშუალებას, ხო? გარდამს ერთი ძალიან დიდი მნიშვნელოვანი კაი ამბავიც უნდა თქვათ ალბათ ის, რომ ერთ-ერთმა ყველაზე მნიშვნელოვანმა ჩვენმა საამაყო, ასე ვთქვათ, საერთაშორისო შემოერთებებმა ევროპასთან შავიზის მეშვეობით ოპერატორმა კაკოსოს ონლაინმა დაწია მისი შეთავაზება გლობალური ინტერნეტის პლატფორმის ნაწილში და მათ რა თქმა უნდა პირადად მენეჯმენტს ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მარაგრობელ კომისიას რომელიც ამ ინტენსიურად იყო ჩართული ამ პროცესში და 5-6 ლარამდე ჩამოიწეს საბითუმო ხარჯი ამ მიმართულებით. მიუხედავად ამისა, იმდენად იყო ფასები დაბლა ჩამოსული, რომ დღეს ჩვენ უყურებთ, რომ ყველა ოპერატორი ცდილობს, რომ შეინარჩუნოს ის საფასო სეგმენტი, რომელიც დღეს არის შემოთავაზებული. ამიტომ მოლოდინები იმისა, რომ ბოლო მოსახლეობისთვის ინტერნეტის ფასები შეიძლება რაღაცა შეიცვალოს, არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ფასები იყო ძალიან მიზეზზე ჩამოსული ისედაც. კორპორატიულ სეგმენტზე კითხვები არის და ეს კითხვები ლოგიკურია და ლეგიტიმურია ჩდება. საქართველოდან საზღვარგარეთ მოგზაურობა გაძვირდა. გამყვანი ტურიზმის ბაზრის მოთამაშეების ნაწილი აღნიშნავს, რომ ტურისტული პაკეტების ფასების ზრდასთან ერთად შემცირებული არის მოგზაურების რაოდენობა. კომპანიების მეორე ნაწილი პირიქით ჯავშნების ზრდაზე მიუთითებს, თუმცა ყველა თანხმდება, რომ მოგზაურობა ფინანსურად ისეთი ხელმისაწვდომი აღარ არის, როგორც წინა წლებში. რა ხდენს გავლენას ტურისტული პაკეტების ღირებულების მატებაზე, რომელი მიმართულებები არის წელს ყველაზე მოთხოვნადი და რა ტენდენციებია გამყვან ტურიზმში. ბერაშულმა მოისმინა სექტორის წარმომადგენელთა შეფასებები.
პორტუგალია, თურქეთი, კვიპროსი, ეგვიპტე და ევროპის ქვეყნები. მიმდინარე ზაფხულის სეზონზე ქართველი დამსვენებლებისთვის წელს ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებებია. ტურისტულ კომპანიებში ამბობენ, რომ მომხმარებელი ეგუება გაზრდილ ფასს, რადგან უმეტეს შემთხვევაში ტურისტული პაკეტები ძვირდება. ჰოთრებელ ჯგუფში განმარტავენ, რომ ფასი საგრძნობლად გაიზარდა თურქეთში დასვენებაზე. ზრდა 30%-ს აღწევს და მთავარი მიზეზი განთავსების ობიექტებში ფასების ცვლილება. გაძვირდა ევროპაში დასვენებაც უმეტესად ავიაბილეთებზე მზარდი ფასის გამო. საბერძნეთის და კვიპროსის მიმართულებით ფასები თითქმის იგივეა, რაც იყო შარშან მიმდინარე პერიოდის განმავლობაში, ხოლო მაგალითად თურქეთი გაძვირებულია 20-30%. მაგალითად თუ ნოემბერში თქვენ შეძლებდით თურქეთის მიმართულებით ტურის შეძენას დაახლოებით 2300 ლარად, დღეს იგივე ტური 5000 ლარზე მეტია. ვერ ვიტყვი, რომ მომხმარებლის ნაკლებობა არის, რა თქმა უნდა არის რაღაც პერიოდები, როდესაც მოთხოვნა ნაკლებად შემოდის, მაგრამ დინამიკა ყოველთვის მაინც მზარდია და მომხმარებელი ეგუება გაზრდილ ფასებსაც, რაც ბუნებრივია, რომ ფაქტია, რომ იზრდება ყოველწლიურად ფასები უმრავლეს მიმართულებებზე, მაგრამ მომხმარებელი ამას ეგუება და მოყვება ჩვენს. ტურისტული პაკეტების 20-30%-ით ზრდაზე საუბრობს პეგას ტურისტიკის გენერალური დირექტორიც. სალომე ბერაიას თქმით, გაძვირდა სასტუმროში განთავსება, ავიაბილეთები და ტრანსფერი. მომხმარებელთა მიმართვიანობა კი წლიურად 18-20%-ით შემცირდა. მოიმატა ფასებმა საწვავზე შესაბამისად ტრანსპორტის ფასიც გაიზარდა, ანუ ტრანსფერს გულისხმობ ავიაბილეთებზე მოგეხსენებათ ისედაც ყველა მითით, რომ ფასების ზრდა გვაქვს პანდემიის შემდეგ ყოველწლიურად იზრდება. და საერთო ჯამში ტურპაკეტის ღირებულებაც არის მომატებული 30%-მდე. გააჩნია მიმართულებას, თქვა თურქეთზე 20%-ის ფასნამატი გვაქვს, ეგვიპტეც სადღაც 25%-მდე გვაქვს, ხოლო ევროპის ქვეყნები 30% და ზევით. ყველასთვის საყვარელი ავიაკომპანია, რომელიც ხელმისაწვდომი იყო, თქვა ძალიან ბიუჯეტური უკვე აღარ არის, ხომ ყველა მიცით, რომ ესეთი ბიუჯეტური და ყველას ისეთი მოლოდინი აქვს მიჩვეულია, რომ ძალიან დაბალ ფასად უნდა გაფრინდეს ევროპაში. სამწუხაროდ ეს ხალხშესაძლებლობა უკვე თითქმის 1 წელი აღარ გვაქვს, იმიტომ რომ საკმაოდ რაც არ უნდა ადრე შევიძინოთ ბილეთი, საკმაოდ ძვირია. წლიურად გაყიდვები განახევდა კომპანია Milky Way-ის შემთხვევაშიც. კომპანიის თანადამფუძნებელი და ტუროპერატორი განმარტავს, რომ მოქალაქეები ან ინდივიდუალურად მოგზაურობენ, ან თავშეკავებულნი არიან. რაც შეეხება ფასს, სოფო დარბაიძე ამბობს, რომ ყველა იმ ბაზარზე, სადაც ისინი მუშაობენ, ფასები თითქმის არაფერზე გაზრდილა. ტურისტულ პაკეტს კი კურსთა შორის სხვაობა აძვირებს, რადგან ტურისტული კომპანიები პაკეტებს ევროში ყიდულობენ, ლარი ევროს მიმართ მერყეობა კი ბუნებრივია დასვენებას აძვირებს. ზუსტად 5 წუთის წინ ვათვალიერებდი შარშანდელ წლევანდელ ფასებს ერთი და იგივე პროდუქტზე და დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ მხოლოდ ევროს კურსმა 1000 ლარიანი პროდუქტი 250 ლარით გააძვირა. აი მაგალითად შარშან რაც ღირდა 1000 ლარი, წელს მხოლოდ იმიტომ რომ ევროსთან მიმართებაში ლარი გაუფასურდა, ღირს 1250 ლარი. ამიტომ იმ ყველაფერს თავი დავანებოთ, რომ რაღაცები ისედაც ძვირდება და ფასები იცვლება, ჩვენი რეალობა კიდევ უფრო ცუდია, იმიტომ რომ ლარი არ არის მყარი. ნებისმიერ ბაზარზე არ აქვს მნიშვნელობა ის აზიური ბაზარი იქნება თუ ევროპული ბაზარი, ჩვენ პროდუქტს ვყიდულობთ ევროში. მაღალ სეზონზე 15%-ით მეტი ჯავშანი მიიღო Check-in Travel-მა ვიდრე შარშან. თუმცა როგორც ტურისტული კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, ფასი ტურისტულ პაკეტებზე წლიდან წლამდე იზრდება, რასაც უმეტესწილად ავიაბილეთების ფასების მზარდი ტენდენცია განაპირობებს. პერიოდი რაც იყო ხალხში ცოტა გაურკვევლობა, დაძაბულობა ასე შემდეგ და ახან ჩაწყნარდა სიტუაცია, ხალხმა უკვე ძალიან აქტიურად დაიწყო მოგზაურობის დაგეგმა და ჩვენ უკვე იანვარ-თებერვალში პრაქტიკულად საფხულის ჯავშნების დაახლოებით 60% უკვე წინასწარ ქონდა რეზერვაციები გაკეთებული. ამ კონკრეტული პერიოდის მონაცემებით მაის-ივნისის პერიოდი რაც გვაქვს, ჯავშნების რაოდენობა დაახლოებით 15%-ით გასტილი გვაქვს. გამყვან ტურიზმში არსებული მოლოდინებიდან გამომდინარე მეორე კვარტალი სავარაუდოდ წინა კვარტალზე უკეთესი უნდა იყოს. საქსტატის ოფიციალური სტატისტიკით წინა კვარტალში საქართველოს რეზიდენტი ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტები თითქმის 4.5%-ით შემცირდა. კლებაა ტურისტულ ვიზიტებშიც. სტატისტიკის მიხედვით ყველაზე მეტი ვიზიტი მეზობელ თურქეთში განხორციელდა. ევროკავშირის წევრი ქვეყნების წილი კი მთლიან ვიზიტებში 18% იყო. აღსანიშნია, რომ პირველ კვარტალში ქართველებმა საზღვარგარეთ 491.5 მილიონი ლარი დახარჯეს, 5.7%-ით მეტი ვიდრე შარშან.
ქართული ღვინო იაპონიაში გამოფენაზე ღვინის მწარმოებელი ხუთი საოჯახო მარანი ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით იღებდა მონაწილეობას, სტუმრებს იაპონელი ღვინის პროფესიონალებსა და მომხმარებლებს ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ ქართული მარნების ღვინოები დაეგემოვნებინათ და ქართული ღვინის წარმოების უძველეს ტრადიციებსა და კულტურას გაცნობოდნენ. რა ვაინზე, რომლის ორგანიზატორი ღვინის მაგისტრალი იზაბელ ლეგერონი არის, მაღალი ხარისხის ბუნებრივი, ორგანული და ბიოდინამიკური ღვინოების მწარმოებლები იღებენ მონაწილეობას. იაპონია ქართული ღვინის ერთ-ერთი სტრატეგიული საექსპორტო ბაზარია. გასულ წელს იაპონიაში ღვინის ექსპორტი $822,000-მდე იყო. წელს 4 თვეში $300,000 ქართული ღვინო გავყიდეთ იაპონიის ბაზარზე. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით იაპონიის დედაქალაქ ტოკიოში გამართულ გამოფენაში როვაინ ტოკიო მონაწილეობდა ღვინის მწარმოებელი ხუთი საოჯახო მარანი. ტოკიოს გამოფენაზე მოსულ იაპონელ ღვინის პროფესიონალებს და მომხმარებლებს მიეცათ შესაძლებლობა დაეგემოვნებინათ უნიკალური ქართული ღვინოები და ასევე გაცნობოდნენ ქართული ღვინის წარმოების უძველეს ტრადიციებსა და კულტურას. ამერიკამ და ჩინეთმა ტარიფებთან დაკავშირებით შეთანხმებას მიაღწიეს. ჟენევაში გამართული შეხვედრის შემდეგ შტატების ხაზინის მდივანმა სკოტ ბესენტმა ჟურნალისტებს უთხრა, რომ მხარეები 90 დღის განმავლობაში ერთმანეთზე დაწესებული ტარიფების შემცირებაზე შეთანხმდნენ, 10%-მდე უნდა შემცირდეს ეს ტარიფი. ჟენევაში გამართული მოლაპარაკებები პირველი შეხვედრა არის მსოფლიოს ორი უდიდესი ეკონომიკის მქონე ქვეყნის წარმომადგენლებს შორის. მას შემდეგ, რაც შტატების ახალმა ადმინისტრაციამ სავაჭრო ომი ოფიციალურად დაიწყო და ასეულობით ქვეყნის წინააღმდეგ საიმპორტო გადასახადი დააწესა. ჩინეთის წინააღმდეგ დაწესებულმა ტარიფმა 100%-ს გადააჭერბა. ამას ჩინეთმაც იგივე ფორმით უპასუხა და სატარიფო მარჟამ ჩინეთის შემთხვევაშიც ამერიკის წინააღმდეგ 100%-იან მაჩვენებელს გადაასწრო. გასულ წელს ამერიკაში ჩინეთიდან იმპორტი დაახლოებით $440 მილიარდი იყო. ჩინეთმა კი $155 მილიარდი ამერიკული პროდუქცია იყიდა. შესაბამისად, ამერიკას ჩინეთთან $295 მილიარდი მოცულობის სავაჭრო დეფიციტი აქვს. დონალდ ტრამპისთვის სატარიფო პოლიტიკა განსაკუთრებით ჩინეთთან ახალი არ არის. მან პირველ ვადაშიც დაუწესა საიმპორტო გადასახადი ჩინეთს, რომელიც ჯო ბაიდენის ადმინისტრაციამაც შეინარჩუნა. პირველი პრეზიდენტობის ვადაში დაწესებულ ტარიფებს ჰქონდა გარკვეული შედეგი. თუ 2016 წელს ჩინეთის წილი ამერიკის იმპორტში 21%-იანი იყო, გასულ წელს 13%-მდე იყო მაჩვენებელი შემცირებული. ტრამპს მიაჩნია, რომ სატარიფო პოლიტიკის გამკაცრებით ამერიკულ წარმოებას დაიცავს. სავაჭრო დეფიციტს აღმოფხრის, საბიუჯეტო შემოსავლებს გაზრდის და ამერიკის ეკონომიკას გაზრდის. ის სატარიფო პოლიტიკის გადახედვის სანაცვლოდ ქვეყნებისგან მეტი ამერიკული პროდუქტის ყიდვას ითხოვს. შეერთებული შტატები ჩინეთის სავაჭრო შეთანხმების გასაჭიროების ფონზე საერთაშორისო ბირჟაზე ნავთობის ფასი მკვეთრად გაიზარდა. ერთ დღეში ბარელი ბრენტის ღირებულება 3%-იან მატებას აჩვენებს. მისი ღირებულება დაახლოებით $66 მიდამოებშია, WTI-ის ფასი კი $63 ფარგლებში ხვდება. ერთ კვირაში ეს თითქმის 10%-იანი გაძვირება. ვაშინგტონსა და პეკინს შორის გაზრდილი ტარიფების დროებით შეჩერების ფონზე მკვეთრად შემცირდა ამავე დროს რეცესიის დაწყების რისკები, რაც ნავთობის ფასებაზე პოზიტიურად აისახა. ამავე დროს ოპეკი პლუსის მიერ განსაზღვრული კვოტებისა და მოთხოვნის მიუხედავად, ყაზახეთი ნავთობის მიწოდებას არ ამცირებს და სამომავლოდ გეგმავს, რომ საწარმოო მოცულობებს გადახედოს. ენერგეტიკის სამინისტროს ინფორმაციით, მომდევნო თვეში დღეური წარმოება 1,750,000 ბარელის ფარგლებში იქნება, რაც გაცილებით მეტია, ვიდრე ოპეკის მიერ განსაზღვრული ზედა ლიმიტი. ეს ყაზახეთის მთავრობის მიერ მიღებულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას წარმოადგენს და მიუთითებს, რომ ყაზახეთი საუდის არაბეთის მოთხოვნებს არ ეთანხმება და თუ საჭირო იქნება კონტროლდანაც გავა. ყაზახეთი, რომელიც ოპეკის ოფიციალური წევრი არ არის, თუმცა 2016 წლიდან ოპეკი პლუსის გაფართოებული ალიანსის მონაწილეა, ბოლო თვეებში აქტიურად და დაუმალავად არღვევს შეთანხმებით განსაზღვრულ ლიმიტებს. ყაზახეთის მიერ შეთანხმებიდან გასვლა კი ალიანსისათვის მნიშვნელოვანი საფრთხეა. ამან შეიძლება პრეცედენტის შექმნას, რომელმაც თავის მხრივ შესაძლოა სხვა ქვეყნებსაც უბიძგოს, რომ ალიანსი დატოვონ და გაზარდონ ნავთობის მიწოდება, რაც ბირჟაზე ნავთობის მკვეთრ გაიაფებას გამოიწვევს.
რუსეთის ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით ქვეყნის ბიუჯეტში ნავთობის და ბუნებრივი აირის გაყიდვებიდან მიღებული შემოსავლები აპრილში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით დაახლოებით 12%-ით შემცირდა. სამინისტრო განცხადებაში აღნიშნავს, რომ ამის მთავარი მიზეზი მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასების ვარდნა. საერთო ჯამში ამ წლის აპრილში ნავთობპროდუქტების რეალიზაციიდან ბიუჯეტში 13.5 მილიარდი დოლარი შევიდა. 2025 წლის პირველ 4 თვეში რუსეთის ბიუჯეტში ნავთობისა და ბუნებრივი აირის გაყიდვებიდან ჯამურმა შემოსავალმა 45 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 10.3%-იანი კლებაა. ენერგორესურსების რეალიზაციიდან მიღებული შემოსავლების შემცირების ფონზე რუსეთის ფედერალური ბიუჯეტის დეფიციტი კი რეკორდულად გაიზარდა და ის 45 მილიარდ დოლარს აღწევს. შეერთებული შტატებისა და ჩინეთის სავაჭრო შეთანხმების გასაჯაროების ფონზე საერთაშორისო ბირჟაზე ოქროს ფასი შემცირდა და ერთ დღეში უნცია მეტალის ღირებულებას 3%-ით კლებას აჩვენებს. ის ამჟამად $3,230 უტოლდება, ანუ ერთდღიანი გაუფასურება $100-ზე მეტია. ვაშინგტონსა და პეკინს შორის ტარიფების დროებითი შეჩერების ფონზე მკვეთრად შემცირდა გლობალური რეცესიის დაწყების რისკი, რამაც ოქროს შეფასებაზე ნეგატიური ასახვა ჰპოვა, რადგან ის გეოპოლიტიკური რისკებისგან თავის დასაზღვევ აქტივად ითვლება. ამ კორექციის მიუხედავად, ერთწლიან პერიოდს თუ შევხედავთ, ოქროს მაინც მნიშვნელოვნად გაზრდილი ღირებულება აქვს და ბოლო ერთ წელში მისი ფასი 38%-ით არის მომატებული. საერთაშორისო ფასების არსებული დინამიკის გათვალისწინებით, ამ წლის პირველი კვარტლის მონაცემებით საქართველოდან დამუშავებული ან ნახევრად დამუშავებული ოქროს ექსპორტი ამასობაში 29.3%-ით გაიზარდა და ქვეყანამ საქონლის გაყიდვით $27,798,000 დოლარის შემოსავალი მიიღო. სტატისტიკა აჩვენებს, რომ ოქრო უმსხვილესი ექსპორტირებული საქონლის რეიტინგში 2%-ით მე-10 ადგილს იკავებს. ჯამში ქვეყნიდან ექსპორტზე 640 კილოგრამი ოქრო გავიდა. მაშინ როცა გასულ წელს ამ პერიოდში 690 კილოგრამი ოქროს ღირებულება 21.5 მილიონი დოლარი იყო. 2024 წლის პირველ კვარტალში საქართველოდან ნახევრად დამუშავებული ან დაუმუშავებელი ოქროს საშუალო ღირებულება 1 კილოგრამზე 31.157 დოლარი იყო. ამ წლის იანვარ-მარტში კი ამ დასახელების საქონლის საშუალო ფასი 43.425 დოლარამდე გაიზარდა. საქართველოსთვის დაუმუშავებელი ოქროს ტრადიციული სარეალიზაციო ბაზარი შვეიცარია, სადაც წლის ამ პერიოდში 25.300.000 დოლარის 590 კილოგრამი ოქრო გავყიდეთ. 1.800.000 დოლარის ღირებულების 30 კილოგრამი ოქრო თურქეთში, 686.000 დოლარის ღირებულების 10 კილოგრამი ოქრო კი არაბთა გაერთიანებულ საამიროებშია ექსპორტზე გატანილი. Asta იყო საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება ამ დროისათვის. წინ საქმიანი საღამო მოგელოდებათ, რომელსაც გიორგი არონია და გიორგი თოლორდავა გაუძღვებიან. ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით BMG TV-ს ეთერში საღამოს 7 საათზე დროებით.